მოგესალმებით ყველას. ეხლა ვარ გამოსული ბუნებაში. და მოკლედ მინდა ამ ვიდეოში დაგათვალიერებინოთ ჩემი სოფელი რა. სოფელს კონკრეტულად სოფელში არა ვარ, სოფელს აქეთ ვარ, სადაც მინდორია და ვაღები. ეს არის თლიანად აქეთ კიდე ასე ჩვენი ტერიტორია, სატივის ტერიტორიას და კიდე იქით არის რა. დიდია რო თქვა ეს სოფელი. მაგრამ ხალხი აღარ არის, აღარავის აღარ უნდა ცხოვრება და წასულები. ყველაზე აქეთ მივცხოვრობ რა, სადაც ის არის უფრო ასე მინდვრები და ის ასუბახებია, იქითაც ბახებია და ამუშავებს ხალხი მოყავს. მეც მოყავთ რა რაღაცები, მეც მოყავს. და პამინდორი, კიტრი, სიმინდი რა, ბევრი რამე მოდის ხოთა შორის ჩვენ სოფელში და კარგია რა, მაგის ხრი რომ დათესავ და მოიყვან ბევრ რამეს. ბევრი მაგითაც შოულობს ფულს რა და კიდე ძროხებიც ნახირეს შეძახით რა, ბევრ ძროხებს რო რეკავენ, ზოგმა არ იცის მაგ სიტყვის ნიშნულობა და ვერ ხვდებიან რა არის ნახირი. ასე გადმოყავთ ხოლმე მე ამის იქითაც არის ბაღები როა კიდე. სულ იქ დიდი ბაღებია ჩვენი ტერიტორია უბრალოდ, გადის დიდი სარწყავი, მილისავით არის გაკეთებული. მეტრა იქნება სიგანში და ღრმა 1-2 მეტრა იქნება. იქიდან უშვებენ წყალს და მე ასე ჩამოყვთ. მოყვება რა, სიმინდის მორწყვა გინდა თუ რა გინდა და გამოდის უკვე ჩაედინება აქ მდინარე გვაქვს. და ყოფს ეს მდინარე, ტილიანა ქვია ამ მდინარეს. ხან სოფელსა და ამ ბაღებს ყოფს. ხლა მაგალითად გაჩვენებთ. ოღო პატარა წყალია, დიდი არ არის, მაგრამ გყომებით ეს ხლა ზამთარი როა. ამ დროს არხი დაკეტილია ის სარტყავი და იქიდან ერთი ტილიანა ხო მოდის და მე ეს წყალი უერთდება მას და ზაფხულში გამოშვებული რა ხოლმე დიდი მოდის შედარებით ხლა ამასთან. შედარებით მალე დიდია, საბანაოც გვაქვს დავდივართ ხოლმე ბავშვები საქმეში. ბანავთ. ეს არის იქით არის და იმის იქით უკვე ერთი სოფელია ვაყარი. გზის პირას არის რა, იმ ერთისაკენ რომ მიდიხართ იქით საჩხერისაკენ იმ გზასია რა ეგ სოფელი. იმის რო გადაცდებით იქით არის. ეს ჩემი ძაღლი მაქსი გამყვანილი იყოს ამონ. თან უყვარს ასე რომ დაყვას მინდორში. ხალისოს თამაშობს ხოლმე ლეკვია. წლის არ არის, 11 თვის არის. თამაში უყვარს. წამაქსი ეს უკვე დახნილი აქვთ ხალხს. მიწარო ზოგმა უკვე დათესაპურები, მეც მაქვს აქეთ პური დათესილი. უკვე ამ დროს ითესება რომ მე შემოდის აგვისტოსთვის უკვე პური. ეხლა ამოვიდა ზუსაიაგირე მაგალითად პურია დათესილი და ამოსულია უკვე ცოტა. და აქ რავი სიმინდი დათესავენ, ამას დათესავენ. ზუსაიაგერ უკვე ამოსულია პური. ეს კიდია იქით რა შორს მიდის. ეს ჩვენ ბევრი მიწები გვეკუთვნის რა. თითო ბევრი ოჯახს თითო როლა იქნება რომ არ ქონდეს მიწის ნაკვეთი. ბევრს აქვს. მე მაგალითად 3 თუ 4 ნაკვეთი მაქვს. და მუშაობთ იმას. ზოგს ის აქვს რა, წასულები ვინც არიან ახლა ჩემს კი 3 სახლია და არცეთში არ ცხოვრობენ, იმიტომ რომ არ უნდათ რა სოფელი და მიდიან. აქეთაობაში მარტო მე ვცხოვრობ და 1-2 ის რა ქვია მოსახლეა. ჩვენ რო ვცხოვრობ. რავი ასეთ ლამაზ ბუნაოს ხეებიც არის აქ. აკაციებია, ნერგებია და კურდლებისთვის მადგება ხოლმე სხვათა შორის ძალიან ზაფხულში. მომაქვს ხოლმე და ვაჭმევ. გავუყვერო გამოვაშრობ ხოლმე. ასევე იუნჯასაც რო თესავთ ხოლმე ბაღში. ისიც რომ მომაქვს მე ვაშრობ ხოლმე. ახლა ნეც რო თიბავ ხოლმე მიდივარ და ისე რო თლიანი ბაღს რო თიბავ ხოლმე მე რო ხმევ ხოლმე იუნჯას. ვაჭმევ ხოლმე უკვე დაპრესის ძალიან მაწიერია სხვათა შორის. იუნჯა. თივასაც ვაჭმევ ხოლმე, თივას არის. კიდე პურს რო თესავ, ახლა მაგალითად ეს შევსენდელი ნაპურალია თუ ხოგონ ნაპურალია. ეს კიდე და მაგალითად ზოგი უკვე რო პურს რო იმაშენ ნამჯა ქვია თუ რა. მოვიწყდება ხოლმე იმისახელი პურის ლეწები როა დაბლადი რაც შეება ის ყვარი ხება და კომბაინს რო შედის იმას ზოგი პრესავს ხოლმე. მასაკონელი იმდენად არ ჭამს და არის ენებს ბევრი აჩვენ არ ვიყენებთ ხოლმე მივუკიდებთ ხოლმე ეს გზა იწვევა მე თავისით. აქ ხანძარი ვერ გაჩდება ახლა მაგის საშიშროება არ არის რომ მაგიტომ იწვევა ხოლმე.
ეხლა აქ რა მოეკიდოს ეს ხლი სად გადაიჭო ამ დროს ეხლა ამ დროს რა შემოდგომით წავენ ხოლმე და აი ეს ნაკვეთები აი აქ ჩამოდივა ხოლმე და ეს მდინარეა აი იქით არის ჩემი სახლი ეხლა ხეები ეფარება მაქსი წამო მაქსი წყალს ვავს ეს მდინარესთან არის მისული კიცაღნი უყავს მაქს წამო სად არის უბრალოდ ის არის გლახარ აქ ისინი ცოტა მაწუხებენ რო ცხოვრობ რასობლიდან ცოტა მოშორებით იმიტომ რომ ისინი მოდიან რა ქვია მელიები მოდიან და კვერნები ქათმებს მიტამენ ხოლმე აქ გამოდიან ხოლმე რა ქათმებს შორს გამოდიან ხლა ეზოდ ვერ ჩაუკეთავთ ბრინდებიან და რაღაცა მოდიან ხოლმე და აქ გამოვლე მელია ჩაულებრად მიჭამს ძაღლი კი მყავს მაგრამ აი საერთოდ ან ავჩაკის მეტისია დედა ყავს ავჩაკა და გენებში მაინც აქვს ავჩაკის თვისებები და ეზოს არ ცდებ ეზოში შანსი არ არის რამეს არაფერს არ შემოუშვებს აქ არ გამოდის ხო ხვდებით ახლა თავის ტერიტორია რო არ არის და მიჭამს ამიტომ ის და ერთი კაი ძაღლი მინდა რამე რომ მეორეც ისეთი რომ ოღონის გამოდიოდეს გარეთ ცოტა და ყებდეს ეზოსგან ეს ჩვენი ტერიტორია ახლა ჩემ სუმე მოგჩავარებული ეს სუმე რა აი მდინარის იქით და ღობია ეს ბაღი სუ ჩემი სახლის წინ არის ეს და აქ სუ ნაკვეთები გვაქვს აი თითქმის გაყოლებას სუ ჩემი ნაკვეთებია და აქეთ ჩემი მეზობლის ართიბა ხოლმე აქ კიდე ხეებია ხოლმე ზაფხულში დიდი იყო მაგრამ დენის ხალხი მოდის ხოლმე აგერ თავარ დენის რომელიც გადის და საშიშროება არის იმის რომ რავი ეტყობა ქარმა რომ მოტიხოსო დენი არ ჩაწყვიტოს და ჭრიან ხოლმე შაშანას დაჭრეს წელს სიცაც იყვნენ მოსვლები ისინი იმათი დაჭრილები ახლა იქ სულ ჩაჭრილები ცოტა აგვიცით ახლა მაგრამ წელს ზამზამთას თოვლი არ ქონი არა და მოსავლისთვის კარგია თოვლი აუცილებლად უნდა მოვიდეს მაქსი მოდი შეცუღლოთ მოდი ჩემთან მაქსი მოდი აქ აგი ჩვენი საბანა აქვს ბანაოთ ხოლმე ზაფხულში გაშვენებთ აი აუბანაოთ ხოლმე აქედან გადახსახტომი გვაქვს ხოლმე და 1 მეტრა იქნება მეტია 1-2 მეტრა და მაინც გვაყოფნა ხან ხელზე ავდივართ ხოლმე და იქიდან ხვდებით ეხლა ზაპატარაა წყალი თორე ზაფხულში კარგი ზომაა ხოლმე მაქსი მოდი სიცოცხლეთ მოდი ჩემთან მოდი რას გარბი ხარ მაქსი მოდი აი ეს თვისება არ მიყვარს კიდე ძაღლს გარეთ თუ გამოყავს ხოლმე სახში მახტება თხრის ხოლმე მეტალახიანი გამოვიყვან თუ არ გარეთ აღარც გეკარება დარბის თავისთვის თამაშობს ხოლმე მოდი მოდი შენ სათამაშო ეს შეუკერე ის რა ქვია ბუბკა და მოტანა ვასწავლე პატარა რომ მოვიყვან 6 თვის იყო რომ პოინტერში გავცვალე მაგრამ ძალიან მყავდა ინგლისური პოინტერი მაგრამ გასვლილი ყავდა ყველაფერი იცოდა კიდევაც ვანადიებდი მაგრამ ოღონ ნადირობით ის რომ უბრალოდ დამყავდა ხოლმე თავისთვის აფრინდა და უხარავდა ხოლმე ამიტომ არასწლოვანი რო ვარ ვერ ავიღებ რა არ შეიძლება რომ ვინადირო ამ ქონა უფლება იმას ნადირობა ჭირდებოდა თოფის ხმარო ქონა მწყერზე აქთან მწყერი როა გამოყავდა ხოლმე და ნახავდა აფრინდა ეგ მოსწონდა ხოლმე და ამიტომ ვაჩუქე ერთ მონადირებას და მამა ეს მომწეს მე რა ყავს ავჩეკავდი თუ გინდაო მოგცემო იმასო და აქეთ მეთქი და გამოვარდი თან ეხლა ეს მატყობს იმიტომ რომ ნახიში საერთოდ კარგად დადეს ჭვიანები არიან და ადრე წყვადა სულად ასეთ ავჩაკის მეტის და აქ მგელმა მომიგლა ოღონ ის სახსდებოდა ხოლმე გამოდიოდა ასე სუყეფავდა ხოლმე და კარგი იყო მაგ ნახიში მაგარ იყო ხოლმე ძროხებს რო გამექცეოდნენ მოძრომე ყავდა ხოლმე და მოატრიალებდა თავს არანებებდა ხოლმე ეტყობა აქ გამოვიდა დაინახა მგელი თუ რა წაიყვანა ეტყობა მგელმა იმიტომ რომ დიდი იყო ძაღლები ვერ გამიგუდავდით და საწავით უთავა მოპარვით არავინ არ მოპარავდა ახლა იმიტომ რომ
ყველა მიცნობს სოფელში მიცვა, ყველა ვიცნობთ ერთმანეთს. იდე რო იცი, შენია, არავინ არ მოგბარა. ვეღარ ვნახეთ. ვეთი. კას დავში. ვეთი. ციკ. ვეთი. ეი ჩემი. საკმაოდ კარგ ტანზია. ეს არის 10 თვის და ხილა. საკელო მიგეთია მე ზურე მაშობა ხოლმე ვიჭე. ან ძახთა რო არის ჩხუბოს. ჯე პატარა თან არც მინდა, იმიტომ რომ იქით რომ მიდივა ხოლმე ბისკენ მომყვება და ძაღლი ესე თამაშება და ისინი ცოტა სუღრენენ ხოლმე და რომ ეჩხუბოს ეხლა ძაღლებს მე დაიჩაგრება პატარა როა და უკვე შიში გაუჩნდება ძაღლების. ჩემი პიცი არის პედალა. და მაქსის სახში დავიდეთ. სულ ეს იყო მეგობრებო. აი ესაა ჩემი ბუნება. რავი დიდი კი ვერაფერი, მაგრამ სულთა ჰაერია სოფელში და კარგია მაინც რაღაცა არის. ზოგან კიდე სულ არ არის ანაგვიანები სოფელს და არ უთხრილდები. არავის აღარ უნდა რა აკურნოს, წასულები არის. ეხლა ჩვენ სკოლაში სულ 30 ბავშვი იქნება, როდესაც ქალაქის სკოლაში ერთ კლასში არის მაგდენი მარტო. კლასელი სხვადასხვა მე არ მყავს, მარტო ვარ კლასში. და ორზე მეტი ბავშვი არ არის რა თითო კლასში. ეხლა უფრო წამოვიდნენ პატარები, მეორე მესამეები უკვე 7 და 5 ბავშვები არიან და იქნებ მოიმატონ, რა ვიცი. არა და კარგი სკოლა გვაქვს, პირობებიც კარგი, უბრალოდ არ არიან ბავშვი. რავი. კარგი დაბადაგებშტობებით მეგობრებო. გილოცავთ კიდევ ერთხელ შობა ახალ წელს. რა ვას დაესწარით. ნახოთ.